რა მდგომარეობა რეგიონში გრიპის ვირუსის კუთხით და როგორია მიმართვიანობა სამედიცინო დაწესებულებებში? რესპუბლიკურ საავადმყოფოში გვეუბნებიან, რომ მომართვიანობა არ გაზრდილა, სამედიცინო დაწესებულებას კი გუშინ 22 პაციენტმა მიმართა. მათ შორის ერთი სტაციონარში, მეორე კი რეანიმაციაში რჩება. გიორგი კაბიძის განცხადებით, მონაცემები გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებულია. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, გასულ კვირას გრიპის ვირუსით მიმართვიანობამ ამბულატორიულ დაწესებულებებში იკლო, თუმცა ნინო ნიჟარაძის განცხადებით შესაძლოა ის თებერვლის დასაწყისში კვლავ გაიზარდოს. ვირუსული ინფექციების ზუსტ სტატისტიკას უწყება დღეს გამოაქვეყნებს. გუშინელი დღის განმავლობაში რესპუბლიკურ საავადმყოფოს მიმღებ განყოფილებას მომართვა დაახლოებით 22 პაციენტმა. ეს თერაპიული მიმართულებით იყო, ძირითადად იყო პნევმონიის ბრონხიტი, მწვავე ბრონხიტი და ბრონხოსპაზმის მოვლენებით. პაციენტებს გაეწიათ შესაბამისი რჩევა და რიგება, მიეცათ დანიშნულება. აქედან ორი პაციენტი იქნა მოთავსებული სტაციონარში, 82 წლის მამაკაცი ჩამოყვანილი იქნა ხულოს რაიონიდან, რომელიც ორმხრივი პნევმონიით მოთავსებული იქნა მძიმე მიმდინარეობა და რეანიმაციულ განყოფილებაში. ერთი 85 წლის ქალბატონი პნევმონიით მოთავსებული იქნა თერაპიულ დეპარტამენტში. ამ პერიოდისათვის მომართვიანობა მომატებული არ არის, პანიკის საფუძველი ნამდვილად არ გაქვს. რეგიონში გახარჯული იქნა 2580 დოზა გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინისა და აცრლები იყვნენ მოხუცებულთა და ბავშვთა სახლის მობინადრეები, სამედიცინო პერსონალი, ჰეპატიტით ინფიცირებულები, HIV ინფიცირებული პირები, აგრეთვე დიალიზე მყოფი პაციენტები და დიაბეტით დაავადებული 18 წლამდე ასაკის ბავშვები. ჩვენ ზოგადად რისკ ჯგუფებს, განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებებით მოავადებს ბავშვებს 6 თვიდან 2 წლამდე და აგრეთვე ყველა, რომელიც იმუნიტეტის დაქვეითებით არის ადამიანს, მოუწოდეთ ოჯახის ექიმთან რეკომენდაციით, ჩაიტარონ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, ჩვეულებრივ კომერციულ ქსელში ხდება მისი გაყიდვა.